სადამსჯელო ოპერაცია კრიტიკული კომენტარებისთვის. ბერა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი, ანზორ ჩუბინიძე. თავარში 12-ზე ტევ პირველის მიერ მოპოვებული სკანდალური ჩანაწერები და საზოგადოების გამოხმაურება. დაჯდება თუ არა ოპოზიცია მოლაპარაკების მაგიდასთან ღარიბაშვილთან პირისპირ. რამდენად ლეგიტიმურია ივანიშვილების მორჩილებაში მყოფი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობა. მოგესალმებით, ეთერში მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. პროტესტის ახალი ტალღა ქვეყანაში და ახალი მოთხოვნები. სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც სამი თვეა კარვებში ღამეს ათევენ და ქვეყანაში გაყალბებულ არჩევნებს აპროტესტებენ, ამ წუთებში მსვლელობას ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლისკენ დაიწყებენ. აქციის მონაწილეები პრემიერ ღარიბაშვილის გადადგომას ითხოვენ. პროტესტი ტევ პირველის ეთერში გასულ სკანდალურ ჩანაწერებს მოყვა, სადაც ბერა ივანიშვილი და ირაკლი ღარიბაშვილი სკოლის მოსწავლეების წინააღმდეგ სადამსჯელო ოპერაციას გეგმავენ და მოზარდზე ძალადობას ათანხმებენ. ირაკლი ვაჩიბერაძე შემოგვიერდება, ირაკლი ბახტაძე შემოგვიერდება უკაცრავად პირდაპირ ეთერში და ის განაგრძობს საუბარს. ირაკლი, გისმენთ. კეთი, საკანონმდებლო ორგანო და რამდენიმე წუთში სამოქალაქო აქტივისტები მსვლელობას დაიწყებენ და ისინი რუსთაველის მთავარი გამზირიდან ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლის მიმართულებით წავლენ. აქტივისტების ერთადერთი და მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ გადადგეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. ისინი ამბობენ, რომ გუშინ გავრცელებული სკანდალური აუდიო-ვიდეო ჩანაწერების შემდგომ მას არ აქვს უფლება იმისა, რომ ეკავოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. ჩვენს გერდით არის ახლა სამოქალაქო აქტივისტები, რომლითგანაც გავიგებთ მათ მთავარ მოთხოვნებს. ანუ თქვენ რამდენიმე წუთში რუსთაველის მთავარი გამზერიდან წახვალთ ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლის მიმართულებით. რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნა და ამ 100-დღიანი პროტესტის შემდგომ კიდევ ერთი ახალი მოთხოვნა დაემატა სამოქალაქო აქტივისტების მოთხოვნებს? დიახ, თქვენ იცით, რომ ჩვენ ვაპროტესტებთ 100-დღეზე მეტია გაყალბებულ არჩევნებს, მაგრამ გუშინ რაც იხილა ქართულმა საზოგადოებამ, ის იყო ყოლად ამაზრზენი ფაქტი. ნახეთ, როგორ სადამსჯელო ღონისძიებებს ატარებენ ჩოულებრივ მოქალაქეების წინააღმდეგ. ქართული ოცნების დღევანდელი სახე და ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, სამართლიანი პრემიერ-მინისტრი, როგორ ასრულებს დავალებას ბიძინა ივანიშვილის ვაჟის თხოვნებს, ბერას თხოვნებს, ხო? ჩემი აზრით ეს ფაქტი არის ამაზრზენი, როგორც თქვი. დღეს ჩვენ ავად ბიძინა ივანიშვილის შუშის კოლბასთან. ამ ბოროტების შემქმნელი არის ეს კაცი, ბიძინა ივანიშვილი, რუსი ოლიგარქი. ჩვენი მთავარი მოთხოვნა ისევ ძალაში რჩება, ეს არის ვადამდელი არჩევნები, მაგრამ სანამ ამ მოთხოვნას მივიღებ, მე დაუყოვნებლივ უნდა გადადგეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ამ ძალადობის და ამ საშინელებების ერთ-ერთი ავტორია, როგორც ნახეთ გუშინ ტევე პირველის ეთერში გავრცელებულ ვიდეოში. მადლობა, თქვენ უსმენდით ერთ-ერთ სამოქალაქო აქტივისტ ბიძინა ივანიშვილის შვილისა და ირაკლი ღარიბაშვილის სპეცოპერაცია. ასე აფასებენ სამოქალაქო აქტივისტები გუშინ გავრცელებულ აუდიო-ვიდეო ჩანაწერებს. ჩვენს გვერდით არის ალიკა კუპრავა. ალიკა, თქვენ რამდენიმე წუთში დაიწყებთ მსვლელობას ბიძინა ივანიშვილის სასახლის მიმართულებით. რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნები და რა გაირკვა ამ ვიდეო ჩანაწერები და რა არის სიახლე თქვენთვის? ჩვენ შეიძლება ისედაც ვიცოდით, როგორი მეთოდებით მართავს ბიძინა ივანიშვილის ქართულ სახელმწიფოს, მაგრამ გუშინ რაც ვიხილეთ, ეს არის ნათელი დადასტურება, რომ ბიძინა ივანიშვილი ახორციელებს კლანურ მართველობას და მთელი სახელისუფლებო გუნდი ემსახურება მისი და მისი ოჯახის რაღაც გიჟურავან მყოფურ იდეებს. ეს არის კარტელი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი გამდიდრებაზე არის ორიენტირებული, მას არ აინტერესებს ადამიანის უფლებები, არ აინტერესებს ქართული ხალხის ინტერესი და ისინი კრიმინალური მეთოდებით მართავენ ამ ქვეყანას. ბიძინა ივანიშვილი არის ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა და რაც შეიძლება სწრაფად და უმტკივნეულად უნდა ჩამოშორდეს ის ქართულ სახელმწიფოს და ამისთვის ჩვენ ვითხოვთ ვადამდელ არჩევნებს, რათა დემოკრატიული მეთოდით შეძლოს ქართულმა ხალხმა გასცეს ივანიშვილის 8-წლიან კრიმინალურ მართველობას პასუხი. იქნება თუ არა პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი თუ სხვა ვინმე, ნებისმიერ შემთხვევაში ისინი იქნებიან სახური ბიძინა ივანიშვილის რაც გიჟური ავანტყოფური იდეების, მაგრამ პასუხისგებლობაც ღარდია უნდა აიღოს მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილმა და ანზორ ჩუბინიძემ, რომლებიც ასრულებენ ბიძინა ივანიშვილის შვილის რაღაც
კრიმინალურ დაკვეთებს და ამის გამო ამ ადამიანებმა სამართლიანი სასამართლოს წინაშე რაც შეიძლება წრაფად უნდა აგონ პასუხი. მადლობა, თქვენ უსმენთით სამოქალაქო აქტივისტებს, რომლებიც რამდენიმე წუთში საკანონმდებლო ორგანოდან ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლისკენ წავლენ. აქციის მონაწილეების ერთადერთი და მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ გადადგეს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. მადლობა ირაკლი ბახტაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სკანდალურ ჩანაწერებს საზოგადოების პროტესტი გუშინვე მოყვა, შეაგინე ბერას ამ სახელწოდების აქცია ღამითვე დაიგეგმა. სახელმწიფო კანცელარიასთან დღეს აქციის მონაწილეები ოლიგარქისა და ქვეყნის არაფორმალური მმართველის ბიძინა ივანიშვილის ვაჟის დაკვეთით ახალგაზრდებზე განხორციელებულ ზეწოლას გააპროტესტებენ, რომელშიც მთელი სახელმწიფო აპარატი და ძალოვანი უწყებები მონაწილეობდნენ. დავე პირველის მოპოვებულ სატელეფონო ჩანაწერებში ოლიგარქის ვაჟი და მეორედ მობრუნებული პრემიერი ღარიბაშვილი კრიტიკული ფეისბუქ კომენტარის გამო სკოლის მოსწავლეებზე ანგარიშსწორების გეგმას განიხილავენ. ჩანაწერის კიდევ ერთი ფიგურანტი სახელმწიფო დაცვის სამსახურის უფროსი ანზორ ჩუბინიძეა. სადიზმი და პროვინციალური ავტორიტარიზმი. დავე პირველის ეთერში გასულ ჩანაწერების შემდეგ ოპოზიცია ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომას ითხოვს. ოპოზიციის განცხადებით ეს იყო კლასიკური მაგალითი როგორ ძალადობს და უსწორდება უცნების ხელისუფლება და მათი ბელადი განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს. თათია წოწონავა შემოგვერდება პირდაპირ ეთერში და ის გაგვაცნობს ოპოზიციის შეფასებებს. გისმენთ თათია. გადადგეს ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ანზორ ჩუბინიძე სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსი. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ის ჩანაწერები, რაც გუშინ დავაპირველის ეთერში გააჟღერდა და გასაჯაროვდა, პირდაპირ შეიცავს სავარაუდო სისხლის სამართლის დანაშაულს და ამაზე ნორმალურ ქვეყანაში უკვე დაიწყებოდა გამოძიება, ვინაიდან პირდაპირ ისმის ჩანაწერებში, თუ როგორ გეგმავს ბერა ივანიშვილი მოქმედ პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად სადამსჯელო ოპერაციას ადამიანების წინააღმდეგ, რომელსაც ასრულებენ შემდგომ უკვე ანზორ ჩუბინიძე და როგორც ირკვევა ასევე ვახტანგ გომელაური. შესაბამისად ამ დრომდე წესით გამოძიება უკვე დაწყებული უნდა იყოს, ამბობენ ოპოზიციაში, თუმცა დილიდან როგორც საგამოძიება უწყებები, ასევე მთავრობის ადმინისტრაცია დუმს. შესაბამისად ოპოზიციაში ითხოვენ, რომ სასწრაფოდ გადადგეს ირაკლი ღარიბაშვილი და ანზორ ჩუბინიძე და ასევე დაიწყოს გამოძიება ამ სავარაუდო სისხლის სამართლის დანაშაულზე, თუმცა ისინი ამბობენ, რომ შოთაძის უწყების ჩატარებული გამოძიების მათ არ სჯერათ და ითხოვენ, რომ საერთაშორისო აქტორები ჩაერთონ საქმეში. ეს მასალა სავარაუდოდ შეიცავდა შესაძლო დანაშაულის ნიშნებს, რომელიც ახლა ნორმალურ ქვეყანაში ავტომატურად უნდა იყოს აღძრული საქმე პროკურატურაში, მაგრამ ჩვენ ხო იმ ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც პრემიერ-მინისტრი და სახელმწიფო დაცვის სამსახურის უფროსი დაკავებული არიან იმით, რომ ქუჩა-ქუჩა დაზდევენ ჩვენ შვილებს და მათ ფიზიკურად უსწორდებიან ხოლმე იმის გამო, რომ არ მოეწონათ ბერა ივანიშვილის ვოლზე დაწერილი კომენტარები. ჩვენ რისთვის ვიბრძვით, რისთვის ვართ ქუჩაში ამდენი ხანი? იმისათვის, რომ აღვრჩენოთ სამართლიანი სახელმწიფო. და რა სამართალზეა საუბარი, როდესაც ქვეყნის უმაღლესი პირები არიან ზონდერ დაჯგუფებების ხელმძღვანელები? ამიტომ ბუნებრივია ამ ჩანაწერების გამოქვეყნების შემდეგ პრემიერ-მინისტრმა, სახელმწიფო დაცვის სამსახურის ხელმძღვანელმა დაუყოვნებლივ უნდა დატოვონ თანამდებობები. ჩვენ ნახეთ, რომ პრემიერ-მინისტრი, მინისტრები ამ ქვეყანაში არ ყავს. ჩვენ ყავს ხელის ბიჭები, რომლებიც ფსიქიურად შერყეული ადამიანების პირდაპირ, ასე ვთქვათ, მოწოდებებს ასრულებენ. ფსიქიურად შერყეული ადამიანების პირად ხუშტურებს ასრულებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, საქართველოს მინისტრები. ასეთ შემთხვევაში ნებისმიერ მეტნაკლებად ნორმალურ ქვეყანაში მთელი მინისტრთა კაბინეტი თავის პრემიერ-მინისტრიანა სულ მცირე გადადგებოდა. სულ მცირე. მაგრამ მე ჩვენ ხედავთ, რომ არაადეკვატურ ხალხთან გვაქვს საქმე, არაადეკვატური და არაჯანსაღი ოჯახი მართავს მთელ საქართველოს და მათი ხელის ბიჭები. ეს საუბრები ასახავს შესაძლო უმძიმესი ორგანიზებული მოქმედებების შინარს, რაც აუცილებელია. ეს არჩევანი არ არის პროკურატურის, აუცილებელია ჩვენი განმდებლობით ამაზე ჩატარდეს გამოძიება. თუმცა ლელო როდესაც ითხოვს გამოძიებას, ჩვენ არ ვითხოვთ შოთაძის გამოძიებას, იმიტომ რომ ამ გამოძიებას არანაირი სანდობა არ ექნება. ჩვენ ვითხოვთ ამ გამოძიებაში საერთაშორისო ავტორიტეტული აქტორების ჩართვას. მეცხრე წელიწადია ფაქტიურად ამ ფარულ ჩანაწერებზე აქვთ აწყობილი როგორც ხელისუფლებაში მოსვლა, შემდგომ უკვე მთელი მიმდინარე პროცესები და ბევრგან უკადრებელი იკადრეს. იმ სტანდარტებით, რაც ქართულმა უცნებამ თავის დროზე დააწესა და მეცხრე წელი ამას აქ
გააკეთებს. ალბათ აუცილებელია, რომ დაკითხვა მოხდეს სამივე მონაწილე პირის, როგორც ბერა ივანიშვილის, როგორც ასევე მოქმედი პრემიერ-მინისტრის და ასევე მოქმედი ყველა იმ ხელისუფლების წარმომადგენლის, ვინც ამ ჩანაწერში ხებულობდა მონაწილეობას. რა მნიშვნელობა აქვს? როდინდელი პერიოდია 10 წელი ნიყავ. ჩათლაღი თუ აღლაღა, ჩათლაღი და გაგამნარი ბოროტი აზრები. ამას არსებითი მნიშვნელობა არა, ხო? ასე რომ მე ვთვლი რომ ესა უდიდესი სკანდალი და ნებისმიერ ოდნავ ნორმალურში არ ვამბობ. ოდნავ ნორმალურ ქვეყანაში ამ წუთას ღარიბაშვილი გადამდგარი იქნება. ფერას ბილეთი ეკრება აღებული და პარიზში იქნება წასული. ქვეყნის სათავეებში არის ადამიანი, რომლისთვისაც ბავშვის ღირსება, ბავშვის უფლებები, თავისუფლებები არის ნოლი. და ნოლს ქვევით, ესაა კატასტროფა, რაც გავაკეთეთ, კაცო. ოდნავი ნამუსი, ოდნავი წასული წათრეულები იქნებოდა. წადი! შეო მეტი რა უნდა უთხრა, წადი! ქართული ოცნების არგუმენტი არის ის, რომ ეს ჩანაწერები არის 2010 წელს ჩაწერილი, თითქოს ეს ამართლებს იმ სისხლის სამართლის, სავარაუდო სისხლის სამართლის დანაშაულს, რომელიც ამ ჩანაწერებიდან ირკვევა. თუმცა მაინც რომ გავყვეთ ქართული ოცნების ამ ლოგიკას, ირკვევა, რომ დიდი ალბათობით და სავარაუდოდ ქართული ოცნება მაინც იტყუება, ვინაიდან ამ ჩანაწერიდანვე ირკვევა, რომ დიდი ალბათობით ეს ჩანაწერები და საუბარი არის 2010 წლის შემდეგ უკვე გაკეთებული, ვინაიდან მაგალითად რამდენიმე ფაქტი მეტყოლებს ამაზე. მაგალითად ის, რომ ბერა ივანიშვილმა სოციალური ქსელი Facebook-ი გააკეთა 2011 წელს, ის 2011 წელს დარეგისტრირდა ოფიციალურად სოციალურ ქსელ Facebook-ში, შესაბამისად ის მანამდე ვერანაირად ვერ ნახავდა თუ რას წერდნენ მასზე, მაგალითად სოციალურ ქსელში არასრულწლოვნები. ასევე ამ ჩანაწერში საუბარი არის ვინმე ლადოზე, რომელიც არის ერთ-ერთი მსხვერპლი ბერა ივანიშვილის, ირაკლი ღარიბაშვილის და ანზორ ჩუბინიძის. ამ ჩანაწერებით ირკვევა, რომ ეს ვინმე ლადო არის 23 წლის ამ დროს, როდესაც ეს საუბარი შედგა. ახლა კი მაკაჩიხლაძის სიუჟეტიდან ვიგებთ, რომ ვინმე ლადო არის უკვე 27 წლის, შესაბამისად დაახლოებით 4 წლის წინანდელ ჩანაწერზეა სავარაუდოდ საუბარი. ასევე ბერა ივანიშვილი ამ ჩანაწერში ირაკლი ღარიბაშვილს მიმართავს, რომ დააყენოს ზუმერად სიმღერა ტრიტრი, რომელიც სავარაუდოდ არის მისი ბერა ივანიშვილის მიერ ჩაწერილი სიმღერა, რომელიც 2017 წლით თარიღდება და ეუბნება, რომ მინისტრები როცა დაგირეკავენ, ეს კარგი მოსასმენი იქნება. შესაბამისად 2010 წელს ირაკლი ღარიბაშვილს ვინ მინისტრები ურეკავდნენ, ალბათ რთული წარმოსადგენია. და ასევე ამ ჩანაწერიდან ირკვევა მთავარი, რომ ამ სადამსჯელო ოპერაციებში არასრულწლოვნების წინააღმდეგ პირდაპირ ჩართული იყო ბიძინა ივანიშვილი, ოლიგარქი, რომელიც უკვე 19 წელია ქვეყანას არაფორმალურად მართავს. მადლობა თათია. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნოდარ მელაძის შაბათის ეთერში გასულ სკანდალურ ჩანაწერებში, სადაც მოქმედი პირები ბერა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი და ანზორ ჩუბინიძე არიან, კარგად ისმის, როგორ უსწორდება სახელმწიფო აპარატი ახალგაზრდებს, ვინც გაბედა და სოციალურ ქსელში ოლიგარქის შვილი კრიტიკულად ახსენა. ჩანაწერებში ბერა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილს და ანზორ ჩუბინიძეს ახალგაზრდების წამებას ავალებს და შემდეგ სიამოვნებით ისმენს ინფორმაციას დაზარალებული და ნაცემი სკოლის მოსწავლის შესახებ. ჩვენ ვერ ფატუნაზე. იახ. ძალიან თორი წუთი. იგი ძალიან ის. დღეს აგეგმა იტაქში ვლადაზე თუ ვიღაცაზე. მაგასაც პროცესით. იმა კი ფატუნო. მომისე და ისა დღეს იმ მოწება მის მაგარიგო თუ არა თუ არა ვიკიდებს. აა შენ მოდი ის გადავწყვიტო, ხე ვინა თუ არ Facebook-ის მოდიში მოგიხადოს და მე მაგის მაისა უნდა ეხლა მამამისის. გვინდა რომ მოგვიხადოს ტელეფონი მაქვს და გადაურეკავ და შევეკითხე და ცოტა მეტი. გვინდა რომ მოგვიხადოს და ის გვაწყოს ამ შემთხვევაში мама თუ არ გვაწყოს. რა? ანუ მოხთა გვინდა, მოდიშის მოხთა და მოგვიდა სახში უნდა მივიდე ისე და ყველა ვარიანტი მაინც მივიდა. ალბათ ეხლა მაინც დამხდება გვიან მივალა. წეჩი ხო? ხო. აუ ზანდერეული აქვს მაგას მაშინ, ხა? ნუ მე მგონი ყველაზე მთავარი გუშინი იყო, რაც საჭირო იყო მოხდო. ხო. ვაპირებ თასმა. ხო. ხო და ისე არ გამომივიდეს ახლა ეს ის ვერ იხსენებს ვერავინ, მარტო ბერაიძახის ნაღდი იყო მაგინებდა უნდა. აა ეს ეთვილა არ მივაკაჩავთ მეთქი მართლა იმას ფიქრობდა. შეიძლება ფიქრობ. გახსოვს რა მე? ჯوار მე მითხე გვერდი მე უცხრი არ მახსოვს ეგوري მეთქი ლადო ვიღაცა რა მახსოვს მაგრამ ხო მე ხარ ვიღაცა გულა რა თქმა უნდა არა მე მახსოვს და არ ვიცი რა
ხარო ავიდე და საწყამო ხელები გაშალოს თქვილა. უხერხულია, პროცესი. უხერხულია, ავალთ მაინც ახლა არ მომდომებული და ავალ და ისე მაინც შეწუე შენი იქ და შემოსულია მეთქი ლანძღვა და მეორედ გააკონტროლე მეთქი შენი ის. თუ ვიღაცას ჩემი მოაწყდება მეთქი შენი გამოიწეთ. Ну, я начал операцию ЗХР, да. Мори, я начал операцию. Да. Потом надо. Сиях. Так я не тебя. Здравый, миведи, да. Мойкла тави, да. Арабия, аравитари, сар шев, чуби ситко, мяр дамицериао, да. Аравитарио, шеведио, просто весь рой, кого, чем имазе гамовидео. Могает гавахтилет. ა? ანუ ცეცხლ ჩვენი გავაფრთხილეთ რა, ზმიერად ველაპარაკეთ დედამისი დახვდა თავის კაი ოჯახი იყო რა. ჩვენ უთხარით რა, ეხლა ჩვენ არა ვარ დარწმუნებულები თქო. რომ შენ იქნა რამე იყო თქო, მაგრამ ამ სიაში მოხდები ხარ თქო. ეხლა მოვედი გავაფრთხილეთ თქო, მეორედ კიდე მოხდები თქო და შენ თავს დააბრალე თქო. აჰა, кайძო, შენი ხდები პოცხებს დაიძევათ რა. кайვა თუნდაც დაიძგა. კარ, кай. ტრი, ტრი. Espera, da hora para acá, puto, yo sufrido, cáncale, doy un hijo. Sí, no sé de qué. ¿Qué fins? Ya me eres mejor ese, la quizás, ¿qué te pasa? Sí, sí, mis vallis, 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 Amigos, me unemos a vallis, cáncale, doy para que subidais vallis, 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 ხოდა არ ვიცოდი ბიჭო რა და არ ვიცოდი რატომზე მეbaz რა გაიგე და ანუ მე თვითონ ვუთხარი რომ მაგაცოდ ვერ დაუწყებს ბიჭო ხოდა ხა ძალიან დანაშაული იყო რა ისკენ რა ანუ ანუ მე თვითონ ვში გეგინებიაო და ხოდა ხა ძალიან დანაშაული იყო ტიპისგან რა და მე ვუთხარი რომ კაი მეთქი ბაზარი არა წოდი შემოხარ უბრალოდ აღარ განმეორდეს მეთქი რა და ეს პუჭა გადაიცეთ კი დედის მოკლებო შენ ეს ეს კიდე რაღაცა თქვა ტიპი მიეკავს და ბოდიში ხტის და ხუთი კაცი ადგას დედასაგინებს ეგ წარმოვიდგინე რა ოჩანზე ოჩანზე მოშურა მაგრამ მოხდეო მაგრამ კაცოს მოიქეში შენ ზერო კაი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 
პასპორტზე შეიყო და სასწრაფოდ სანო კაცა დაახედა თუ ეგ მერე ვახოს და უჯოს მაგარეთ შედა მოძვა მოუჩა და ჩიქიოზე შედა კაროჩო თუ კიდე სხვა სახელი შედა გიძე კიდე ერთ საათში კი მოიწო შედა შედა კაცესო და გაგაქროფთ ყველა კი კი გაგაქროფთ მე წარმოიდგინე სახში რომ მოგადგენ ზროსლი ტიპები და იმენა სასტავი რომ მოგადგეს ვისი ჯერ ესეთი ხო პატარკაცეშვილი სასტავი ხო არ არის და რა ხალხი მოდის ბიჭო და მთელი მეზობლები და მთელი უბანი მოყავთ და შვილი გაცხვეს რა რომ მთელი ბიზნის წინ გაჯვავენ რა მთელ სამეზობლოში თემაში ამბობენ რომ კაროჩა გვაგინებს ხო ზეხად ინაღამ და ის ეგ კარგად მოქცეულა რა რომ მეზობლები შეუყვანიეთ რა იე კაი კაი გააკეთეს ა ოსტა ვიდეამდე მოხდებოდა მე გაგძლება ექნებოდა მაგას მაგამ და ეს ექნებოდა ხო იგა იგი უეჭული არა თუ იქ წელი ამბები იქნება ახლა მაგას დაピზდავენ თო მაგუბაში და კი და დაピზდავენ ეს ლოქსი ჩაკეთონ სახ შასი არა ბიჭო იკატა წარმო მე წარმოიგე ბიჭო სასტავ მივიდა დაცვის მანქანით ბიჭო მიგალკეს გლდაში ეგ რა არის ხვაზე ხარ და წელი თემა გდანმაის ბიჭო და ხოც რა უთხე მეზობელო, კაროჩე შემადგენლობაც ბიჭო რო გითხრას რა მეგა. აი ეს ამიგო მითხრა, ხო, რომ დაგიყვანე დაგაბონდნენ ცენდნენ რა რა თუ რაღაცა ეს. აა ეს რა უთხე ვაფშე ისო, ვაფშე დაგიყვანე, დაგმახავდნენ, რა ვერავინ ოფიცერი დაიგდო რა. ეგა მართლა. ვაფშე დაგდრიდავდნენ, ბიჭო ისე მაგარი შიში ჩავატიპა. აი ეგონა რომ არაფერი არ მოგი. მაგარი, მაგარი. ხო, ხო. ეგ იყო რომ აგინებდა, გამოდიო მეუნებოდა, გზაში ამოდიო დაგბრიდავ მეუნებოდა. გეუდეოდა ხო? ხო, მეუნებოდი რა. უბრალოდ 45 მილიგრამი დაგბრიდა მე. რა მეუნებოდი. ანუ რომ მეუნებოდა მე უთხარიო რომ რასაც წერდი იმას ყოველ დღე გაჭმევიცო რა, რა წერდიო რა. ყოველ დღე გაჭმევო. ყოველში რა გახსოვს მაგის იქ არა გავახსენე თუ მე ცოდეს რა გავახსენე რა. რავი. ხო. აღარ ვიცი მე გაგიშებული ვიყავ მე აღარ აღარ ვიცი თო. ძალიან რა. ძალიან ისეთი რომელი გახსოვს ე? ა
ძალიან ისეთი რაც მოგა. რავი, აღარ აღარგინე მაგაზეთი, კი აღარგინდა და. და ასე შემაგინებდა, ხო? ხო, რა, აღარ იჩიქრო მაგაზეთი. დედა ხო აქ შეგინებული მაგას ჩემზე, კი და. ვიცი, დედის გინება არ მახსოვს თუ. იგინებოდი რა, ხო რა. რა. დედა შა მაგაც. კალიკი აგინდა, დედის შა გინდა საერთოდ. დედა ფ დედა შენისთვის გაჭმევოდა. აუ ჩემი აცუდია და დედა შენისთვის გაჭმევოდა. აუ ჩემი მაგარი. აი ხო და რა უნდა მაგას. სკოლაში ჩაფსული ვიყავი მე და დღეს. მე ვერ წავიდოდა სკოლაში და. ვერა ხო? ვერა, ვერა. სტრესი იქნება ხო მაგას? მაგარი სტრესი იქნება, მაგრამ სახში იქ მიდია, ხა გაჩერები იქნება. მაგარი ხო? კი. დღეს კიდე სხვა შეიძლება ვერად ლადო, ჩვენ რა შეიძლება თანაცაზა სამი წუთა. ხაკასაც რა შეიძლება. ფაუშტა გაუტყდა და წესდეთა და გასარებული შევიდა. მე ჩვენად ბარმენი რო იყო ხო იცი კიდე რა და ყოილაე. იმ ბარმენი სკანდალური ფარული ჩანაწერებიდან ირკვევა ასევე რომ ბერა ივანიშვილის დაკოტით განხორციელებული სადამსჯელო ღონიძიების საქმის კურსში იყო თავად ბიძინა ივანიშვილიც. ოლიგარქის ვაჟისა და პრემიერის საუბრის მიხედვით ბიძინა ივანიშვილისთვისაც მიუღებელია საპირისპირო აზრის მოსმენა და ყველა იმ ადამიანის დასჯა სითხოს, ვინც მათი ოჯახის მიმართ კრიტიკულ პოზიციას გამოხატავს. რაღაც გვარი ქან ეია ცოლშვილი ყავს რა? ხო. Facebook-ზე და ბიჭო, ეგ სახელი ამოვაგდეთ რა გუშინაც რო კიდე დასტადავს და ბიჭო, აა მახსოვდა რა ეგ როდესაც თითქოს რა და გაიგე და ხო. ბიჭო, ამიკოს ხარდა, ამიკოს მეგობარს ხარდა, მეგობარს და ვინ არის ჩემი ყოფილი? ხო, ჩემი ყოფილი კლასელიო, ბარმენიო და გითხე სად მუშაობს რა. სადაც რა იყო ბარმენზე, კაცო ეს ტროიკაზე ავიყვანო და გურის თვალე წავარაივე და რა. ხატა სულ სულ შევაჭმევა რა. ხატა ის და ტიპი სამაგა მე ბიჭო ვეღარ ყოლობ სადიგინა და სულ მე აღმოჩნდა ამიკო მე კიდევ კაი ნახა ჩატეშო იმითო ყავდა დამატებული მეგობრებში რა. აა გასულა ყავდა ეგ უკვე შეასწავლე კეთილი ვიდეო და ფარმენი წაპირდა და ასწავლე და წყილავა და გვეფინდა ფარმენი ვიღაც ვაფშე ვეგენი ხო სახელით რა Facebook-ზე რო ბოდიში მოიხადონ ფანებს და ყველას რო ბოდიში მოუხადონ წერილობით. ხო, ვაფშე იჯობია რა. მაგაცა ყველა ვინც იგინებოდა რა. აჰა. და ბოდიში რო მოიხადონ რა. ხო, ხო. ეს ხო სასწაულს ნახავს ა? აჰა. მაგარი დედა რა, გაიგებ ხო ეს მოდი მასა, მოდი ბოდიში მოახდენს მაგ დედა. იქ ისა მამაჩემაც ცოტა რო გააკეთეთ ცოტა აუცილებლად. ხო რა, და ამარალე უშერდ ხოზე ხრა მორალური იმისთვის. აბა რა, რა, არა, ვიცი არ ჩაიაროს რა. ტექსტში ვოზე რო დაპოსტავენ. ეხა ახლა რამდენი ფასი ხარ ნახავს? აუცილებლად გავაკეთოთ მე რა ეგ რა. იძმა. აუცილებლად, რა, ეს მაგარი რაღაცა. ძალიან ბევრი ნახავს და ხო როგორი ფორმი სტერილი კატა ახლავე, ეს როგორი რაღაც დაპოსტილთ, ჰე? შეგო რაღაც რო აი აი აი. პირდაპირ შენ შენ მოგმართოს რა, იმ ტიპმა. აი ზღვა მაგე რაცა. ხო. და უნდა მოგიბოდიშო, ძალიან დიდი ბოდიში რომ იმ დღეს მე არა, ესე მოვიქეთ, ესე მოვიქეთ და ყველას მოგიწოდე და რაღაც ეგეთი რაღაცი ტექსტი თუ გინდა შევადგინოთ, რა. ხო, ხო, ხო. და მაგას კონტაქტები ხო გვაქვს ჩვენ? კი, კაცო გვაქვს, ეგ კაცი. ჯოთოთ და ისეთი ჩაჯმულია. აზე საბუჭო ისე მამის ესე კაცი თუა რო გაიგოს, რომ ივანე შულს აგინებდაო ტიპიო დედას ხო და მაგას სასტავ მოვიტო, იმდენი იგინაო, წარმოიდგინე, ანუ ხო შეიძლება ინტერნეტზე იგინა და რაღაც თქვა, ანუ წარმოიდგინე, რომ მამას იგი დონეზე იგინა თორმე ტიპმა, რომ სასტავი ამოადგა პოლიციელები და ისინი, წარმოიდგინე და რო გითხრან, რომ შვიდი კაცი იყო ამოსული და მეზობლები მოიყვანეს და იარაღებით იყვნენ და შენი შვილი აკაჩავეს თო და რაღაც თო ხო ჯერ ისინი დასაბრედები იყოს. მამა გამოქცე მაგარი მაგარი და იმ დამახსოვდებათ ა? კი და ეს დავარდება რა ხმა რა. ეს კიდე ეს შემოულა გავაკეთოთ რა მაგარი იქნება რა. მაგაცი ხო ვაფშე. მაგა ჩამოვდი და ყველაზე მე გაბაზდება რომ აი ესე არ ყლაპავ რა. ხო ხო. ხა. მაგა თუ იგზნო მაგ დედა მაგას რო აგვიცანა საწესო. მინა ოჯახის მაგას საფრთხეში ჩააგდოთო, მაგრამ რა იცოდ, ჩვენ შეგვეძლო ეგენი ყოველ დაგვებრიდა იქ და მეზობლები და ისე რა ის ხო მაგარი სტესი. აბა რა რა. კაი, ეს იყო ხუმრობა, რომელიც თუდად დასრულდა რა, ან რაღაცა. ხო რა. მე ის მეორე თავგან მეორდება. ეს დაწერა რომ დავისაჯეთან რაღაც ეგ სიტყვა, გაიგე? ხო, ხო.
ასეთი რაც არ გაბედოთ, თორე ძალიან ცუდად დამთავრდება ისევ თქვენთვისო რა. ხო რა. აუ იკა, მაგარია ისეთი და რა. მაგარი ძაან რა. აუ მაგრა დაიძრია, მაგა საიკა. მაგრა რა. უშინდელი კიდე მონაგონი იყო, ჰა? კი რა. ვისვაგინებო რა, ეგ იწყებს დაიძაბა თქვენ და პერასო და უკვაიმე პერასო და თავში დაიწყა ხელებიო ეგრე თავზე წაიღო ხელები ვაიმე პერასო და თავი შეხა მომაკითხეს რა და დედა აიმე და ეგ აი სადა მიზრაო რა ყველა პერასო და მათაინო ვაიმე პერასო რა და თავზე წაიღო ხელები წურე აუ რა მაგარია და მაგას მომიწონე გული მაგას მომსწრაფს არ ექნებოდა თქო სკანდალურ სატელეფონო ჩანაწერებს ფაბრიკაციას უწოდებენ ქართულ ოცნებაში. ჩანაწერებზე, სადაც ბერა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი და ანზორ ჩუბინიძე მოზარდზე ძალადობას გეგმავენ, მამუკა მდინარაძე ამბობს, რომ ძველი და დამონტაჟებულია. ვიცე-სპიკერი გამოძიების დაწყების აუცილებლობასაც ვერ ხედავს. ეს არის 2010 წლის ხას უსვამ. არა 11 და 12 წლების მაგალითად, როდესაც ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა პოლიტიკაში და ქართული ოცნება. არამედ 2010 წლის არაერთ შეიძლება რამდენიმე ათეულ ჩანაწერზეც კი არის საუბარი, საიდანაც ამოკრებილია ერთ-ერთი წითელი პრესის, ანუ მედია საშუალების მიერ სხვადასხვა ფრაზები, არის ფაბრიკაცია, აბსოლუტური ფაბრიკაცია, უკანონო მიყურადების შედეგად წლების წინ მიღებული ინფორმაცია, შემდეგ ეს ინფორმაცია დამონტაჟებული და იმგვარი ფაბრიკაცია, რომელიც საზოგადოებას უბრალოდ არასწორ ინფორმაციას აწვდის, არასწორ განცდებს და აღქმევს საჩვენ საზოგადოებაში, არის დასაგმობი ყველაზე რბილი სიტყვით, რომ ვთქვათ. ქართული ოცნების ოფისთან მართული გუნდის პოლიცაბჭოს პარალელურად საპროტესტო აქცია გაიმართა. მოძრაობა საქართველოსთვის წევრები მართული პარტიის ოფისთან შეძახილები და ბანერებით. პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან მივიდნენ. აქტივისტებმა გავრცელებული ჩანაწერები გააპროტესტეს და პრემიერის გადადგომა მოითხოვეს. საქართველოსი არასოდეს არ შეეგუებით იმას, რომ ვიღაცას კონდეს იმის უფლება, რომ ჩვენ მომავალთაობას ესე მოექცეს. ესეთი ღირსების აყრა საქართველოს არ ახსოვს. რეჟმანიაკებს ოჯახი მართავს საქართველოს და აი პატარა ბავშვებთან უშვებენ. მოლაპარაკებით უშვებენ პრემიერ-მინისტრი და მაღალჩინოსან პოლიციის გეგმავს, როგორ დაჩაგროს პატარა ბავშვები. დავასრულოთ ეს რეჟიმი, ყველანა გამოხვიდეთ გარდა, დავიცვათ ჩვენი ბავშვები, ჩვენი მომავალთაობა, ჩვენი საქართველოს, ჩვენი სახელმწიფო, ჩვენ ვარ დავით აღმაშენებელი, ამბროს ყელაიზერი და ვის ვინ გვაზის თავზე ხალხი, უნდა გამოხვიდეთ რუსთავეზე, რა კომენდატი, რა მოლაპარაკებები. ეს არის ბოდიშანსკის ბესპრიზელების რეჟიმი, მანიაკების ოჯახი მართავს ამ ქვეყანას და იმის ნაცვლად, რომ ვიცხოვროთ შვიდ ნორმალურ დაცულ გარემოში, ვიცხოვროთ კონკრეტული ოჯახის ხუშტურებით, პირდაპირ შეიძლება ნებისმიერ თქვენგან შეიძლება გახდეს მსხვერპლი ფიზიკური განადგურების, იმიტომ რომ არ მოეწონოს Facebook-ზე კომენტარი. აი, ხვდებით საცხოვრთ, ანუ ეს არის მაფიოზების ოჯახი. ეს ორგანიზაცია და ეს ინსტიტუტი არის ამ ქვეყანაში მთავარი ბოროტების სიმბოლო, ქართული ოცნების ოფისი. ეს ადამიანები იმართებიან კრემლიდან. ამ ადამიანებს შევახსენეთ თუ რას წარმოადგენენ და ვინები არიან. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, გავაგრძელებთ ბრძოლას, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მორალურად მართლები. პოლიცაბჭოს ხდომა ქართული ოცნების ოფისში გვიან ღამით დასრულდა. განცხადება ამის შემდეგ მამუკა მდინარაძემ გააკეთა. ვიცე-სპიკერი ოპოზიციასთან მოლაპარაკების თემას გამოეხმაურა და განაცხადა, რომ შეხვედრა რამდენიმე დღეში გაიმართება. ჩვენ გვაქვს გონივრული მოლოდინი და გარკვეული შეიძლება ინფორმაციებიც კი, ვთქვათ ეს კულტურალად და გულახდილად, რომ უახლოეს დღეებში, მომდენო 2-3 დღის განმავლობაში ოპოზიციის წარმომადგენლები გარკვეულ კომპრომისულ ნაბიჯს გამოდგამენ და ისინი დააყენებენ კონკრეტულ წინადადებებს, რომლებიც, როგორც ჩვენ ვამბობთ, ამ დღეების განმავლობაში, ბოლო პერიოდის განმავლობაში იქნება მართლა კომპრომისული, პრაგმატული და ამასთან დაკავშირებით შეიძლება მსჯელობა. და დაждდება თუ არა ოპოზიცია მოლაპარაკების მაგიდასთან ღარიბაშვილის პირისპირ სკანდალური ჩანაწერების შემდეგ, რა უნდა შეათანხმონ პოლიტიკური პარტიების ლიდერებმა პრემიერთან, რომელიც დანაშაულის სავარაუდო მონაწილია. რა არის ოპოზიციის პასუხი? ნათია ქოქოსაძე შემოგვიერდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნათია.
კეთი ხელისუფლების ოპონენტები საკუთარ პოზიციაზე საკმაოდ მყარად დგანან და მათი მოთხოვნები რჩება უცვლელი პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და რიგგარეშე არჩევნების ჩატარება, თუმცა დღეიდან ამ ჩამონათვალს კიდევ ერთი მოთხოვნა დაემატა, ეს არის პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის თანამდებობიდან გადადგომა და მისი სამართლებრივი პასუხისმგებლობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ოპოზიცია მოლაპარაკებების გაგრძელების პერსპექტივას ვერ ხედავს, რადგან ამ მოცემულობაში პოლიტიკური დიალოგის გაგრძელება და მოლაპარაკებების მაგიდასთან დასხდომა ისეთ პირთან, რომელიც მონაწილეობს და ფიგურირებს ფარულ აუდიო ჩანაწერებში და არის დანაშაულის სავარაუდოდ მონაწილე, ოპოზიციის აზრით იქნება შეუძლებელი და შესაბამისად შეთანხმების მიღწევაც არის ბუნდოვანი, რაც მოიმოქმედებს ხელისუფლება და დატოვებს თუ არა პოსტს პრემიერ-მინისტრი, ეს ჯერჯერობით ცხადია არის უცნობი, თუმცა თუ ეს ასე არ მოხდება, ოპოზიცია მოლაპარაკებების მაგიდას არ მიუჩნდება და ცხადია ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისი კიდევ უფრო გამწვავდება. მოლაპარაკებები, რა თქმა უნდა, იქნება რთული, მაგრამ მოლაპარაკებების მაგიდასთან რომ ღარიბაშვილი აღარ უნდა იჯდეს, ეს არის რა თქმა უნდა ყველასთვის ნათელი. ჩვენი მოთხოვნები არის ძალაში პოლიტიკატურები უნდა გათავისუფლდნენ სასწრაფოდ და თუ მოლაპარაკებები დაიწყება ვადამდელ არჩევნებზე, ეს არის ერთადერთი გზა, რომ გამოვიდეთ ამ კრიზისულ ვითარებიდან. ოღონდ ვადამდელი არჩევნები უნდა იყოს ძალიან სწრაფი, როდესაც პრემიერ-მინისტრი ხილებული არის ისეთ დანაშაულს, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, მართლა და ეს ხომ არ იყო. თვითონ ქართულ ოცნებაშიც ადასტურებენ, რომ ეს ავთენტური ჩანაწერი არის და არავის არ შეუტანია ეჭვი, რომ ეს შეიძლება იყოს არაავთენტური აუდიო მასალა. და შესაბამისად, როდესაც ასეთი რამე რჩევდება, ბუნებრივია პირველი რაც უნდა გააკეთოს, უცხების ხელმძღვანელობა უნდა დატოვოს თანამდებობა. ჩვენი მოთხოვნა არის უცვლელი, ეს არის პოლიტპატიმრების განთავისუფლება, პოლიტიკურად შეთეთხნილი საქმეების შეჩერება და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები თავის თანამდები, რა თქმა უნდა, მოთხოვნებით. ამიტომ მათი მხრიდან განხილვა იმისა, რომ პლებისციტი არის წითელი ხაზი თუ სხვა რამ, ეს არც არავის შეუთავაზებია ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის. ვადა აქვთ 16 რიცხვამდე, რომელიც დააწესა პრეზიდენტმა მიშელმა და ისინი იძულებული გახდებიან მიიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც შეეხება ქვეყანაში ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. ძალიან ძნელი იქნება ასეთ ადამიანთან მაგიდასთან დაждდომა მოლაპარაკებებზე. კიდევ ამბობ, ნებისმიერ ნორმალურ, მეტნაკლებად ნორმალურ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრი და მისი კაბინეტის წევრები დღესვე გადადგებოდნენ, იგივეს მოუწოდებთ ჩვენ ხელისუფლებას. და თუ მოლაპარაკებები შედგება და ბევრი სხვა არ დარჩა ქართულ ოცნებას, აუცილებლად უნდა შედგეს და კომპრომისზე ქართული ოცნება უნდა წამოვიდეს, უნდა გამოაგზავნონ ის ადამიანები სუმცირე, რომლებიც აი ამ ჩანაწერში არ ფიგურირებს. ღარიბაშვილის მაგიდასთან ყოფნა არ არის მისაღები. დიალოგს ვერ აწარმოებ ადამიანთან, რომლის შესაძლო ძალიან მძიმე ჩართულობაზეც გამოძიება უნდა მიმდინარეობდეს და ამ გამოძიებას რომ ხელი არ შეეშალოს, ის ამ თანამდებობას აღარ უნდა იკავებდეს. ეს არის ჩვენი პოზიცია. დანარჩენი ბრძოლა გაგრძელდება. ასეთი არის ხელისუფლების ოპონენტების პოზიცია მოლაპარაკებების მაგიდასთან. ირაკლი ღარიბაშვილი აღარ უნდა იჯდეს, ასე ფიქრობს ოპოზიცია, რას მოიმოქმედებს ახლა ხელისუფლება ჯერჯერობით ცხადია არის უცნობი, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ქვეყნის პოლიტიკური კრიზისი კიდევ უფრო ღრმავდება, რადგან სულ უფრო ცოტა დრო რჩება შარლ მიშელის მიერ მიცემული ვადის ამოწურვამდე და შესაბამისად თუ არ გაგრძელდება პოლიტიკური მოლაპარაკებები, პოლიტიკური კრიზისი კიდევ უფრო გაღრმავდება. მადლობა ნათია ქოქოსაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამდრომდე დუმს გორიჯვრის ტყეში ნაპოვნი ახალგაზრდა მამაკაცის ცხედრის საქმეზე. გომელაურის უწყებაში არ ამბობენ ეკუთვნის თუ არა ცხედარი 21 წლის გიორგი ნონაშვილს, რომელიც 4 თვის წინ გაუჩინარდა. გიორგი ახალკაცი მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გიორგი, როდის და სად იქნა ნაპოვნი ცხედარი და რას აცხადებენ 21 წლის მამაკაცის ოჯახში? დიახ, ნონეშვილების ოჯახი მედიასთან კომენტარს არ აკეთებს, თუმცა პირად საუბრებში ამბობენ, რომ გარდაცვლილი მამაკაცი მათი ოჯახის წევრია, 21 წლის ბიჭის ცხედარი გუშინ საღამოს გორიჯვრის ტყეში ერთ-ერთმა ადგილობრივმა მცხოვრებმა იპოვა და სამართალდამცველებს აცნობა, რის შემდეგაც მისი გადასვენება მოხდა გორის პროზექტურაში, რათა დადგინდეს რა გახდა მისი გარდაცვალების მიზეზი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გიორგი ნონეშვილი 4 თვის წინ გაუჩინარდა და ამ ხნის განმავლობაში მას სამართალდამცველი ცოლები და ოჯახის წევრები უშედეგოდ ეძებდნენ. ვედებეთ ჩვენა ვედებმა, ისა ძალიან შიგნით იყო თუ ჩვენა ვედები სადღაც 100 მეტრამდე შიგნით, მაგრამ ისა ძალიან შიგნით იყო. ვინ იპოვა ბატონო? მოქალაქე ვიღაცა არ ვიცი. რამ მდგომარეობაა? არ ვიცი, დერ არაფერი.
ჯერა ვაფშე არაფერი არ არის. რა ასაკის არის ბიჭეს? 22 წელი. 22-შია რა, არაფერი ნახდათ არაფერი ვიცი ჯერა, წაიყვანე სიკიდანვე. პოლიციამ და დაშენებული ყავს ეხლა გორჩი. ჯერა გადმოუსვენეს. ოჯახმა რა იცი რომ ის არის ნამდვილად? დასაცვლითით. პოლიციას უყოლა ბიჭები ეძებდნენ. ესენი ვინც იყვნენ ახლობლები ყველა, მაგრამ არ ვიცით. გაურკვევლობა რაღაც არ ვიცით. და გორჯასა შეიპოსო ხეში უყვნენ. გარდაცვლილი? კი. არ შეუძლებსაო. გადმოასვენეს სახლში უკვე თუ არა ჯერ? არის, არასულა, მე არ ვეხლავი ჯერ კავშირი. რა გახდა ახალგაზრდა მამაკაცის სიკვდილის მიზეზი? ეს არის მკვლელობა თუ სხვა რაიმე სახის ინციდენტი? ეს მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც ექსპერტიზა მუშაობას დაასრულებს. მადლობა, ეს გიორგი ახალკაცი იყო. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში ზუსტად 3 საათზე დაბრუნდება დროებით.